ინვესტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. თბილისის მერიამ ბარათაშვილის ხით ამტკვრის მარჯვენა სანაპიროზე მოძრაობის განტვირთვის მიზნით ესტაკადის მშენებლობა დაიწყო. ალობრიდან მოძრავი სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც მოძრაობენ მარჯვენა სანაპიროზე დიღმის მიმართულებით ახალი ესტაკადით ისარგებლებენ. იუსტიციის სახლთან გაუქმდება არსებული შუქნიშანი და ავტომანქანები უწყვეტ რეჟიმში შეძლებენ გადაადგილებას. ექვს ადგილზე აშენდება ხიდები, გვირაბები, ესტაკადები და პანდუსები. სამუშაოებზე სულ 1000-მდე ადამიანი დასაქვდება. საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტი წლის ბოლოს დასრულდება. ესტაკადა ბარათაშვილის ხიდთან დაიწყება, ზემოდან ირიბად გადაკვეთს სანაპიროს გზას და იუსტიციის სახლთან შეუერთდება საავტომობილო მაგისტრალს. გადასასვლელი სიგრძე 178 მეტრი იქნება. სიგანე 12, რაც მძღოლებს ორ ზოლში სიარულის საშუალებას მისცემს. ოდნავ ირიბად გადაკვეთს, რადგან რუძია განლაგებული, ამიტომ პარალელურად გადაკვეთა ვერ ხერხდება ადგილობრივი პირობების გამო. ერთ მხარეს მყარი გვაქვს, გვაქვს დასაკვირველია საავტომობილო გზა, რომელიც უნდა გადავკვეთოთ და ამიტომ ცოტა ირიბად გადავკვეთს საავტომობილო გზას და შემდეგ უკვე იუსტიციის სახლთან შეუერთდება გზის არსებულ მონაკვეთს. კულტურის სამინისტროსა და იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე სამუშაოები დაწყებულია. ავლაპრიდან წამოსული ავტომანქანები, რომლებიც მოძრაობენ მარჯვენა სანაპიროზე, დიღმის მიმართულებით ახალი ესტაკადით ისარგებლებენ. ორთაჭალის მხრიდან წამოსულ ტრანსპორტს აღარ ექნება ხიდთან არსებულ პანტუზე ასვლის უფლება. ამისთვის ისინი მშრალი ხიდიდან დატრიალდებიან სანაპიროზე. ახალი ესტაკადა არსებული ხიდის პანდუსიდან გადმოვა მარჯვენა სანაპიროზე და მარცხნივ მოხოვით მარჯვენა ზოლებს დაუერთდება და იმოძრავებს ნაკადი ამ ესტაკადაზე დიღმის მიმართულებით. ამ ადგილას ისევე შენარჩუნდება ის გამწვანება, რაც დღეს გვაქვს, ასევე გარემოც შენარჩუნდება და ეს არსებული საინჟინრო ნაგებობა, რომელიც უკვე ზაფხულის ბოლოს იქნება, სრულიად ჩაჯდება არქიტექტურაში. სანაპიროს ეს მონაკვეთი ერთ-ერთი ადგილია, სადაც ავტომანქანით გადაადგილება ჭირს. მოძრაობას პიკის საათებში კი შუქნიშანი უფრო ართულებს. ახალი ესტაკადის იდეამ კი პროექტის ავტორებს საშუალება მისცა, რომ კულტურის სამინისტროსთან არსებული შუქნიშანი გააუქმონ, რაც მოძრაობას თავისუფალს გახდის. ყველა მხრიდან მოდის საკმაოდ დიდი რაოდენობა სატრანსპორტო საშუალებები, სწორედ ამიტომ ეს ამ ესტაკადის მშენებლობა მოგცევს აქ საშუალებას, რომ გავაუქმოთ უკვე შუქნიშით რეგულირებული გზაჯვარედინი და აქ იქნება მუდმივი მოძრაობა შეჩერებების გარანტია, შესაბამისად ეს სანაპიროს ეს მონაკვეთი იქნება ბევრად უფრო გამტარი. ბარათაშვილის ხიდიდან ხელმარჯვნივ ახალ ესტაკადაზე მოხვდებით, რომელზეც მოძრაობისას იუსტიციის სახლის პარკინგზე ან მარჯვენა სანაპიროზე დიღმის მიმართულებით გააგრძელებთ მოძრაობას. შედეგად სანაპიროზე იუსტიციის სახლის წინ მოძრავ სატრანსპორტო საშუალებებს აღარ მოუწევთ შუქნიშანზე გაჩერება და იმოძრავებენ უწყვეტად. მასშტაბური პროექტის განხორციელების გადაწყვეტილება დედაქალაქის მთავრობამ თბილისში გადატვირთული მოძრაობის გამო მიიღო. თბილისის მერიამ მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე პროექტის განხორციელება უკვე დაიწყო. პანდუსები, გვირაბები და ესტაკადები სანაპიროს მთელ სიგრძეზე 5 ადგილზე გაკეთდება. ავტომანქანის მძღოლებს ახალი გვირაბები და ესტაკადები სარგებლობა შემოდგომიდან შეეძლებათ.